HGGRC-ის უახლესი ინოვაციური სამედიცინო პროცედურის დასანერგად თურქი პროფესორები ესტუმრნენ ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრი ერთ-ერთი პირველია საქართველოს რეპროდუქციული მედიცინის არეალში, რომელმაც ინოვაცია დანერგა პირველი პროცედურები თურქ კოლეგებთან ერთად ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრის ხელმძღვანელების გადაწყვეტილებით უსასყიდლოდ ჩაუტარდება 4 პაციენტს. Ქართველი ექიმები პროცედურას გამოცდილი თურქი პროფესორების ჰისტოლოგის და ემბროლოგიის უტკუ ათეშის პლასტიკური ქირურგის იზმირის უნივერსიტეტის რეგენერაციული მედიცინის დეპარტამენტის დამფუძნებლის ერაი ქოფქუს და ღეროვანი უჯრედების ცენტრის სტემბიოს დირექტორის ქაგან გუნგორის მეთვალყურეობის ქვეშ ჩაატარებენ. Დღევანდელ დღეს თურქ ექიმებთან ერთად ჩვენ ჩავატარებთ სამი პაციენტისთვის პროცედურას, რომელიც არის ღეროვანი უჯრედების გადანერგვა ენდომეტრიუმში და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცედურა იმ ქალბატონებისთვის, ვისაც ენდომეტრიუმი აქვს ძალიან თხელი და ჩვენ ვერ ვაღწევთ ორსულობას მათ ორგანიზმში და სჭირდება სუროგაცია. ეს ძალიან რთული თემა, როგორც მათთვის, ასევე მათი ოჯახების. Sami ქართველი პაციენტისთვის არის საჩუქარი იმ თვალსაზრისით, რომ მათ რთული პროცედურა უტარდებათ, მათთვის ეს აუცილებელი იყო, ანუ შერჩევა კრიტერიუმების მიხედვით მოხდა, რათა მათთან შედეგიანი იყოს შემდგომი თუნდაც იმ ვიტრო განაყოფიერება ან ორსულობის პროცესის მიღწევა. აქ ჩვენი გამოცდილებისა და ტექნოლოგიის გასაზიარებლად ჩამოვედით. ჩვენი ტექნოლოგიის მიხედვით ჩვენ სხეულს თვითგან კურნების შესაძლებლობა აქვს. თუ კი გამოსაჯამრთელებლად საკუთარ უჯრედებს გამოიყენებ, საუკეთესო შედეგს მიიღებ. ეს მედიცინის მომავალია. შესაძლებელია უჯრედების გამოყენება განკურნებისთვის ქიმიური საშუალებების გამოყენების გარეშე.